მოგესალმებით, კალბატონებო და ბატონებო, მინდა მივესალმო ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანი დღეა იმ თვალსაზრისით, რომ დედაქალაქს შეემატა ავტობუსების კიდევ ახალი პარტია, 40 ერთეული ისუზუს ტიპის 8 მეტრიანი ავტობუსები. კომფორტული საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, საკუთარ ავტომობილზე ვარის თქმა, ქალაქში მოძრაობაზე, ეს არის ჩვენი იმ პოლიტიკის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც ორი წლის წინ ჩვენ დავაანონსეთ და წარუდგინეთ საზოგადოებას. მე არაერთხელ მითხვამს და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩვენს ქალაქში იყოს ისეთი მოწესრიგებული, იყოს ისეთი გამართული, როგორც ევროპულ განვითარებულ ქალაქებში და დედაქალაქებში. ის, რასაც დღეს ჩვენ ვაკეთებთ, ყველა განვითარებულმა ევროპულმა ქალაქმა უკვე გაიარა ეს პერიოდი, განახორციელა ეს პროექტები და ჩვენც, რაღაც განსხვავებულს ვერ მოვიფიქრებთ, ვაკეთებთ იმას, რაც ჭირდება ყველაზე მეტად დღეს თბილისს, თბილისელებს. ჯერ კიდევ 2017 წელს, წინა საარჩევნო კამპანიის დროს, ჩვენ დავპირდით თბილისელებს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნებოდა მოწესრიგებული, იქნებოდა კომფორტული და იქნებოდა გამართული. ჩვენ ჩვენი პირობის შესრულება დავიწყეთ და ამ მიმართულებით გადადგმულია უკვე კონკრეტული ნაბიჯები. ძალიან მალე ჩვენ დავასრულებთ ყვითელი ავტობუსების პარკის ჩანაცვლებას და ჩვენ არ ვჩერდებით ამაზე. გვინდა დამატებით შემოვიყვანოთ ავტობუსები, რომ ქალაქში გადაადგილება საზოგადოებრივი ტრანსპორტით იყოს სწრაფი, იყოს კომფორტული. ამას, რა თქმა უნდა, პარალელურად მოსდევს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, სადაც ყოველთვის ვითვალისწინებთ ავტობუსების ზოლებს, რომ სწრაფად, შეუფერხებლად იყოს შესაძლებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება.